მოგესალმებით, ქალბატონო ხატია, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. ქალბატონო ხატია, იმ ფონზე რაც ბოლო ორი დღე ნახეთ ჩვენ, ბოლო ორი დღეა ხდება ქვეყანაში, დღეს ღარიბაშვილი გამოვიდა ევროკომისართან ერთად ბრიფინგზე და განაცხადა რომ საქართველო აკმაყოფილებს ყველა სტანდარტს ევროკავშირში შესასვლელად. თქვენს ჰქონდათ შეხვედრა ევროკომისართან, გითხარით რა იყო საუბრის ძირითადი მიმართულება? ნამდვილად არ იყო ძირითადი მიმართულება ირაკლი ღარიბაშვილის ქება დიდება და საქართველოს ხელისუფლების ქება დიდება. გულწრფელად შემიძლია გითხრათ, პირველი რითიც დაიწყო ევროკომისარმა, რომელიც ხშირად პასუხისმგებელია გაფართოების საკითხებზე, ეს იყო საქართველოში ევროკავშირის დროშის დაწვის ძალიან მძიმე ფაქტის სინანულის გამოხატვით და ნამდვილად ძალიან მძიმე იყო ამის მოსმენა, როდესაც ევროკავშირის წარმომადგენელი გვეუბნება იმას, რომ სამწუხაროა, რომ საქართველოში უკვე მეორედ ხელისუფლება აძლევს უფლებას მოთარეშე, მოძალადე ჯგუფებს, რომელსაც თავად ახალისებს ღარიბაშვილი, დაწვან ევროკავშირის დროს, რაც არასდროს არ მომხდარა არცერთი ხელისუფლების პირობებში. და დიახ, ჩემს მიერ ხელისუფლების და ოპოზიციის წარმომადგენლები ვიყავით, მაგრამ ჩემს მიერ დაყენებული ზუსტად ეს ორი საკითხი იყო. პირველი ის, რაც შეეხებოდა 5 ივლისს განვითარებულ მოვლენებს, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი სამარცხვინო ფურცელი ამ ხელისუფლების პირობებშიც კი, აი ამ ხელისუფლების პირობებშიც კი, მათ შორის ჩემი ყურადღება გამახვილებული იყო ღარიბაშვილის განცხადებაზე, რომელიც მან რამდენიმე დღეს ფუსტრად ერთი წყით ადრე გააკეთა და ეს ეხებოდა ზუსტად იმას, რომ მან წაახალისა ღიად, აი ღიად პირდაპირ მისცა კარბლანში ყველა იმ მოძალადე მოთარეშე ჯგუფებს, ფაშისტურ ჯგუფებს, რომლებიც არბევდნენ ციხე. აი ქალბატონო ხატია, ამ აქციებს არ ყავს ფორმალური ორგანიზატორი, თუმცა საერთაშორისო პარტნიორებშიც და ქვეყნის შიგნითაც არის განცდა, რომ ნაწილობრივ საპატრიარქო, ნაწილობრივ ხელისუფლება იყო ამ ძალადობის ორგანიზატორი. რისი დემონსტრირება? კი ბატონო, მითხარით, თქვენ თან გითხარით, რისი დემონსტრირება სურს ხელისუფლებას? აი ზუსტად მან მიმდივარ, ამიტომ ეს იყო, დიახ, მე ზუსტად უთხარი ევროკომისარს, რომ დიახ, ეს იყო ირაკლი ღარიბაშვილის მიერ წახალისებული ძალადობრივი ჯგუფები, რომელიც მან კიდევ უფრო პოლარიზება მოახდინა და აი ამ ჯგუფებს პირდაპირ მწვანე შუქი აუმთო და ხელისუფლებამ არაფერი არ გააკეთა და პოლიცია, რომელიც ხელშორის დღეს ამბობს შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომ ვერ დაიცვა ადამიანები, იმიტომ რომ ძალა არ იყო საერთოდ პოლიციის ისტორიაში და აი სამართალდამცველი ორგანოების ასე ვთქვათ გადმოსახედიდან მრავალ ქვეყანაში და მე მიმუშავეა ასე ვთქვათ ამ კუთხით, ეს არის ყველაზე დიდი სირცხვილი და შეურაცხყოფა საკუთარი პოლიციური ძალების. სხვათა შორის ეს ესეა და ამიტომ ესეთი სამარცხვინო განცხადება, რომელიც დღეს გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, ადასტურებს კიდევ ერთხელ, რომ სახელმწიფო არ ის რომ პასუხისმგებლობას ვერ აიღებდნენ 5 ივლისზე და პასუხისმგებლები იყვნენ მხოლოდ პირველი და 3 ივლისის მოვლენებზე. არამოუდგენელია ესეთი განცხადებას ვინც აკეთებს, რომელი პოლიციის უფროსიც აკეთებს, ან შინაგან საქმეთა მინისტრის და სამინისტროს წარმომადგენელი, პირველ რიგში იგი შეურაცხყოფას აყენებს საკუთარ სახელმწიფოს, საკუთარ პოლიციელს, რიგით პოლიციელს და ასევე იმ ფიცს, რომელსაც დებენ სახელმწიფოს და ქვეყნის წინაშე და ადამიანების წინაშე პოლიციელები. ესეთი შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც ყავს დღეს საქართველოს, არის სამარცხვინო. არ ვიცი თუ არ იყოს, თუ არ იცის, იკითხოს და რაღაც ტრენინგებს მაინც ჩაუტარებთ, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ეს ადამიანი ბიძინევანიშვილის დაცვის უფროსი წარმოადგენს და არ დაგვავიწყდეს ვინ არის შინაგან საქმეთა მინისტრი დღეს ზოგადად და პრემიერ-მინისტრი. მაგრამ ეს ადამიანები არიან ანასხლეტები ბიძინა ივანიშვილის ასე ვთქვათ კლეპტოკრატიული რეჟიმის. ამიტომ დიახ, ევროკომისართან ამ შეხვედრაზე იყო საუბარი, ეს ორი საკითხი იყო ჩემს მიერ დასმული და მეორე იყო მოსამართლეების დანიშნა, რომელიც ახლა ფორმალურად მაგალითად მეხუთე სართულზე მიმდინარეობს და არღვევს ყოველგვარ შეთანხმებას და ყოველგვარ მოლაპარაკებას, მათ შორის იმ შეთანხმებას, რომელსაც ქართული ოსნება მიუერთს და რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ეხლა მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ და ყოველგვარი კეკულცობის გარეშე. პირველი ის, რომ ხელისუფლება საკუთარი ძალაუფლების შესანარჩუნებლად ცდილობს გააკეთოს ყველაფერი, მათ შორის დაეყრდნოს ქუჩაში მოთარეშე, მოძალადე ადამიანებს და ეს ადამიანები ჩვენ ამოვიცანეთ და ძალიან ბევრი მათგანი მიეკუთვნება სიპებს, აიპებს და არიან ადამიანები, ვინც მაგალითად ნიკამელიას ოფისში თავდასხმაში მიიღო მონაწილეობა და შემდეგ ამ ადამიანებთან ერთად სამწუხაროდ საპატრიარქოს გარკვეული წარმომადგენლები, სასულიერო პირები, რომლებიც ღიად აკეთებდნენ მოწოდებას მაგალითად საპარლამენტო
ხატის კიბეებიდან ჩვენ ნახეთ ღია თქვენი მედიითად გაშუქსა. აი ქალბატონო ხატია, ამ ფაქტებიდან გამომდინარე ბევრი ფაქტორი მიუთითებს ამ ძალადობრივი აქციის ორგანიზებაზე. უნდა დაწყებულიყო თუ არა გამოძიება ძალადობის ორგანიზების მუხლით იმით, რითაც დაიწყეს 20 ივნისს. კი ბატონო, გისმენთ. მანდ მივდივარ ზუსტად, აი ზუსტად ეგ მინდოდა მეთქვა, მაშინ როდესაც ახალგაზრდებს თვალები დათხარეს, რომ გამოიგონეს, რომ ვიღაცა პარლამენტზე შტურმს აპირებდა, ნიკას წინააღმდეგ საქმე აღდგეს და რა ვიცი, მეორედ გამოაგდეს თუ მესამედ პარლამენტიდან გააძევეს და პირდაპირ ესე დაიჭირეს და ციხეში იყო, ჩვენ ბევრი ოპოზიციური ლიდერი დაკითხეს და აი ესე შემდეგ აი ეს იყო ის, რაც მოხდა 20 ივნისს ოკუპანტის დაცვის გამო ხელისუფლების მხრიდან. ეხლა პირდაპირ ძალადობრივი ჯგუფები, რომლებიც ძალიან კარგად ვიცით, მაგალითად ის მოძალადე ადამიანი სასულიერო პირი, რომელიც ღიად მოუწოდებდა ძალადობისგან, მაგალითად ფალავანდიშვილი, რომელიც ღიად მოუწოდებდა, მაგალითად ის ადამიანები, ვინც აი თავში უდგანან ამ მოძალადე ჯგუფს. გახარია მსგავს სხვათა შორის ცოტა ხნის წინ, რომ ჩამოშლილი სახელმწიფო ნახეთ, არა კომპეტენტურობის პიკიო, ის 20 ივნისს შინაგან საქმეთა მინისტრი იყო. ხო, გახარია ძალიან კომპეტენტურია პოლიციურ საქმეებში. კი, ნამდვილად და თანამედროვე პოლიციაში ძალიან კარგად ერკვევა, რა თქმა უნდა. ნუ სირცხველია, გახარ მაგაზე მაინც გაჩუმდეს. ეხლა ჩემთვის წარმოგიდგენთ. სინიკურია ეს განცხადება თქვენთვის გახარიას მხრიდან? გახარიას, არა, ცინიკური კი არ არის, ეს არის მიუღებელი უბრალოდ. ეხლა არ დაავიწყდეს, რამდენი ხანი წარმოადგენდა ქართულ ოცნებას და რამდენი ხანი იყო ის პირველი ნომერი და საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი. ამიტომ მე ამას ვამბობ, ეხლა ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა დაეყრდნოს რაღაცა ბნელ ძალებს, ფაშისტურ ძალებს. მათ შორის მოდით პირდაპირ ვაღიაროთ, რომ ეხლა მე საერთოდ ვაცალკევებ წმენას, ქრისტიანობას და სამწუხაროდ იმ ადამიანებს, ვინც არიან საპატრიარქოში და წარმოადგენენ რუსულ გავლენებს, მე რა თქმა უნდა ესენი საერთოდ ცალ-ცალკე განშტოებაა, იმიტომ რომ არავით არის საერთო ადამიანების და ჟურნალისტების ცემასთან, ქრისტიანობას და ზოგადად აი ამ ქრისტიანულ კულტურას და ჩვენს, რა ვიცი, ტრადიციებს საერთოდ არაფერი არ აქვს. პირდაპირ ნადირობა გამოაცხადეს ჟურნალისტებზე, 53 ჟურნალისტია დაშავებული, 100 ადამიანი იყო დაკავებული, 78-ანი ხელწერილი გაუშვეს და ადმინისტრაციული დააკისრეს ძალიან ბევრ ადამიანს და კიდევ ერთი მაჩალიკაშვილი დაუკავებიათ წუხალ, მან დღეს დილას ჩამოთვლა. კი ბატონო, ის ჯერ კიდევ იზოლატორში იმყოფება. ვისაუბრებ კაც. ეხლა ვესაუბრებოდი მის ადვოკატს. ამიტომ სახელმწიფო არ გაგვაჩნია, სახელმწიფო ინსტიტუტები არ არსებობს და ზოგადად არც ერთ მოქალაქეს არ აქვს იმისი და ასე ვთქვათ განცდა, რომ შეიძლება თუნდაც, რა ვიცი, თქვენი, ჩემი რაღაც ასე ვთქვათ მაისური სფერი არ მოეწონოთ და შეიძლება თავში რაღაც ჩაგვარტყან. აი ეს ხდება დღეს. კი ბატონო, მადლობა. ალიანსი, ეს სოციალური კონტრაქტი დაიდო ხელისუფლებას და ბნელ ძალებს შორის. კი ბატონო.